აპრილამდე იქნება გამოფენილი. ინტერნეტ აუქციონი კი 30 მაისს გაიმართება. გავიგოთ როგორი ამინდი იქნება დღეს სრულიად საქართველოში. თბილისში როგორც ხედავთ წვიმა არის დღის 14, თუმცა მზე გამოანათებს დღის 14 ღამით 4. ქუთაისშიც ასევე ნალექიანი ამინდია დღის 14 ღამით 9. ფოთშიც წვიმიან ამინცელიან დღის 13 ღამით 10. ბათუმშიც წვიმა არის მოსალოდნელი, თუმცა მზე აქაც ანათებს დღის 11 ღამით 4. სოხუმშიც ასევე ნალექიან ამინცელიან დღის 12 ღამით 10. გუდაუთშიც გაწვიმდება დღის 4 ღამით 2. გორშიც წვიმა არის მოსალოდნელი დღის 11 ღამით 7 და როგორც ხედავთ თელავშიც ასევე ნალექიანი ამინდია დღის 15 ღამით 10, თუმცა მზე აქაც ანათებს ეს 8 ქალაქი სადაც სულ წვიმს, ამ და სხვა ქალაქებს კიდევ ერთხელ კარგად გადაავლეთ თვალი. მაგვიძარეს ეთერში რეკლამის დროა, შემდეგ შემოგვიერთება ანსამბლი თბილისი, რომელიც სოლო კონცერტისთვის ემზადება. ჩვენ გადავიღეთ თუ როგორ ემზადებიან ისინი ამ კონცერტისთვის. პაუზა საკმაოდ დიდი გამოგვივიდა ანსამბლს, რაღაც გარემოებების გამო. ჩვენ არ შეგვიწყვეტია მუშაობა, ყველა აბსოლუტურად ყველა მუშაობდით, რეპეტიციები ჰქონდა, გასვლებიც ჰქონდა, ისე რომ ჩვენ მუშაობდით ინტენსიურად. ახლა ვაპირებთ კონცერტი გვაქვს 15 აპრილს და მინდა რომ ესე მოვეფეროთ ჩვენს ქართველ მაყურებელს და მსმენელს. კონცერტის მერე ვაპირებთ საქართველოს მასშტაბით გასვლას უკვე რაიონებში, ჩატარებას კონცერტების, ეს დასავლეთ საქართველო იქნება, აღმოსავლეთ საქართველო და მოვეფერებით ჩვენ ხალხს, რომლებსაც უყვართ ქართული სიმღერა, უყვართ ანსამბლი თბილისი. მაგვიდარას ანსამბლი თბილისი და მისი ხელმძღვანელი ზაზა მამალაძე შემოუერთდა. დილომშვიდობები საბატონო ზაზა, მოგესალმებით რომ დღეს ჩვენთან ერთად ხართ. მადლობა მოწვევისათვის, ოღონდ მე ხელმძღვანელი არ გახლავართ, ხელმძღვანელი არის რობერტ გოგოლაშვილი. აჰა, ძალიან დიდი ბოდიში შეგვაშალა ჩვენახეთ. ანსამბლს თბილის მაყურებელი იცნობს ტრიოს სახით, თუმცა დღეს ჩვენთან ანსამბლი უფრო ფართო შემადგენლობით არის და დიდი შემადგენლობით არის. აი ამ ცვლილებების შესახებ გვესაუბრეთ, როგორ მოხდა დამატება ადამიანების და როგორ შეავსეთ ანსამბლს. არა, რა ხდება იცით, ინფორმაცია არასო გაორებულია ხოლმე ყოველთვის რაღაცნაირად. ანსამბლი შეიქმნა 1980 წელს და ტრიო 1982 წელს, ასე რომ ტრიო იყო ანსამბლის, ასე ვთქვათ, შვილობილი. უბრალოდ უფრო რაღაცნაირად პოპულარული გახდა მის გამო, რომ ხშირად გვიწევდა ურთიერთობა საზოგადოებასთან და ყველას გონია რომ მე ასე რომ ანსამბლი 2 წლით უფრო დიდია ტრიოზე და შეეხება ტრიოს ნუ ტრიომ 2003 წელს მუზარაფხაძის გარდაცვალების შემდეგ შეწყვიტა არსებობა და ანსამბლი აგრძელებს აი ამ
მოღვაწეობას და რა თქმა უნდა მიდის თაობათა ცვლა, ახალგაზრდები მოდიან და დღეს რამდენი წევრისგან შედგება? დღეს 12 წევრისგან შედგება. ამ 12-ში ითვლება ჩვენი მაესტრო რობერტ გოგოლაშვილი. 8 წლიანი პაუზის შემდეგ 15 აპრილს თქვენ დიდ სცენას უბრუნდებით საქართველოს გულისხმობ, იმიტომ რომ გასვლით კონცერტები გქონდათ და აი მიზეზებზე გვესაუბრეთ, რატომ იყო ამ დენხნიანი პაუზა და აი ამჯერად რა ახალი პროგრამით წარსდგებით მაყურებლის წინაშე? შეიძლება თქვა პაუზა რატო იყო, ხო? კი ბატონო. ეხლა რა ხდება, იცით მე ადრეც ამიღნიშნავს და ეხლაც ვამბობ, რომ მარტო კარგი სიმღერა არ არის საკმარისი. საერთოდ. იმ კარგ სიმღერას თუ არ მოყვა სწორი სიარული ამ ქვეყანაზე, ქვეყნის სიყვარული და რაღაცეები ისე თბილად ძალიან სიმღერას მე ვთვლი რომ მანდ დიდი ფასი არ უნდა კონდეს და ჩვენ სადაშორის ჩვენი ანსამბლი გამოირჩეოდა ყოველთვის იმით რომ მართლა ერთი ოჯახი იყო ცხოვრობდნენ ისე როგორც ჩვეულებრივი ქართველი ადამიანები ცხოვრობენ, უყვარდა თავიანთი სამშობლო, უყვარდა ვერეგუებიან სიცრუეს, ორპირობას და ასე შემდეგ უზნეობას მოკლედ რომ ვთქვა და ამას როცა გვეკითხებოდნენ ვაფიქსირებდით რომ ის მომწონს და ის არ მომწონს და აღმოჩნდა ისე რომ აი ამ როგორ ვთქვა 10 გარდაცვლილ მთავრობას არ მოეწონა ჩვენი ეს საქციელი და აღმოჩნდით მათგან გარიყულები და ყველანაირი კარი სცენისა საქართველოში იყო ჩვენთვის არა მარტო სცენა, არამედ ტელევიზიებიც. ანუ ღონისძიებებზე არ გიწევდნენ, ხო? არა, გვიწევდნენ კი არა, ჩვენი გამოჩენაზე ყველა ზურს გვაქცევდა აბსოლუტურად, ანუ კონცერტი რო ჩაატარო რაღაც. თქვენი სულის და მივხვდა. არა, მაგათ კონცერტზე არ მქონია, არანაირი სული მართლა არ მქონია და ამით ბედნიერები ვართ, არ მქონია მაგ სული. ანუ მას სხვა მაგრამ სხვაგან რო გვინდოდა იყო მაგალითად მე გეტყვით ახლა 30 წელი რო შეგვისრულდა ანსამბლს, ხო? გვინდოდა გაგვეთებინა იუბილე მარტივად აგვეღნიშნა ახლა ჩვენ ყოველთვის ამას აღნიშნავდით ხოლმე და ერთგვარ ანგარიშს ვაბარებდით ჩვენს სმენელს და ღამე იყო, გვიანი იყო, პაატა ბურჭულაძემ დამირეკა სახლში. გამიხარდა ძალიან, მომილოცა ეს თარიღი და მითხრა რომ თუ საწინააღმდეგო არ იქნებათ არაფერიო, მეო მინდაო ფონდია უნანათიო, გავაკეთოთ თქვენი კონცერტი და გამიხარდა, იმიტომ რომ ვიცოდი რომ ჩვენ თანხას ვერ მოვიძიებდით იმისათვის რომ კონცერტი გავაკეთებინა. აგაშენა ღმერთმა პაატა მეოთხელი ჯერ ერთი ხა პაატას რომ გაეკეთებინა, მაგაზე კარგი რა უნდა ყოფილიყო, ხო? ერთ კვირაში შევხვდი და რაკენით ამნაერიო რა იყო მეოთხელეთ, სადაც თქვენი სახელი ვახსენო, თეთრი ვერ ვიშოვეო რა. ხო და ნუ ესეთი ბევრი მაგალითი იყო, ხა დილა და არ მინდა გადაგღალოთ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში აი ეს მოხდა ის რომ ჩვენი კარი იყო ჩაკეტილი საქართველოში 8 წლის განმავლობაში რა და ამით სხვადასხვის რა მე მაშინაც აღნიშნე, ახლაც ვიტყვი რომ ჩვენ აღმოჩნდით აი იმ ღირსეული ადამიანების ეგრეთ წოდებული ჩარეცხილების გვერდით და საბედნიეროდ არ ვიყავით მთავრობის ფავორიტი, რითიც მე ვიცოში ვამაყობდა, ვთვლი რომ ეს იყო ძალიან სწორი და აი ამიტომ ჩვენი ეს ბიჭები როდიდან ერთმანეთი გვიყვარს, ერთი ოჯახი ვარ და თითოეული მათგანი ახალგაზრდებიდან მოყოლებული ესე ვიტყვი, აი პატარა ბიჭებიდან, ხო? ყველა აზროვნებს ისე როგორც უნდა აზროვნდეს ჩვენი ფიქრით ქართველი ადამიანი რა და მე ამაყება სიგიჟემდე ვიყვარს ერთმანეთი და ვართ ერთი ოჯახი. აი ეს არის წელი ფილოსოფია. ძალიან დიდი მადლობა თქვენთან კვლავ დაუბრუნდებით. ახლა კი ცოტა ახასთან გადავინაცვლებ, სადაც უშუალოდ ანსამბლის წევრები იმყოფებიან. მე მივესალმები მათ. მე მივასალმები თქვენ სტუმარს და მივესალმები ანსამბლის დილამშვიდობისა. დიდი მადლობა რომ მოხვედით ჩვენთან სტუმრად. აი დიდი პაუზის შემდეგ სოლო კონცერტისთვის ალბათ ამაღლებული გზნობით ელოდებით და ერთი სული გაქვთ ალბათ კონცერტს როდის დაიწყებთ და დღეს ესე თქვა მინი კონცერტი გვაქვს და პირველ სიმღერას რომ შეგვისრულებთ. პირველ შევასრულებთ რეზო ლაღიძის ჩიტიგვიტი მოფრინავდა. გისმენთ. დავიწყოთ. Shosha
მადლობა. ჩვენ ცოტა ხანში კიდე ერთი სიმღერით დაგიბრუნდებით. თუ დაგბურძლა ნინუცა. კი, აუცილებლად მართლა არ ვიცი რაღაც საოცარი გრძნობა მეუფლება როცა უსმენ ეს სიმღერას. ცოტა ხანში კახა შენთან ისევ დაუბრუნდებით. ბატონო ზაზა, მანიკას კითხვას გავაგზავნებ. რა პროგრამით წარსდგებით მსმენელის და მაყურებლის წინაშე? ჩვენ რეპერტუარში იქნება როგორც ქართული ხალხური სიმღერები, ასევე ქართული კომპოზიტორთა აწარმოებები და ცალკე დამოუკიდებლად ქართული ხალხური საკრავების. როგორც ვიცი, გრიბოედოვის თეატრში არის ეს კონცერტი დაგეგმილი. რატომ გრიბოედოვის თეატრი და რატომ არა ვთქვათ ფილარმონიის დიდი საკონცერტო დარბაზი? სადაც უფრო მეტი მსმენელი მოვიდოდა. რა ვიცი, იცით რა, ჩვენ ახლა იმის არ იყოს აგულიერის თავის იმაში ვართ, უდეპეშე ნაცვლად ცოცხლები ხართო და რა ვიცი, ბევრს ცოცხლებით აღარ ვეგონეთ და ამდენად შეიძლება გრიბოედოვი უფრო სალონური სიტუაცია ამ შემთხვევაში, გარდა მაგისა, ნუ ახლა მაინც ფილარმონიას მეტი თანხები უნდა და ახლა სიმართლე გითხრათ, არც ადამიანების შეწუხება მანდა მაინც არ გვინდოდა, გარდა მაგისა ჩვენ არ ვიცი იცით თუ არა არის მოსაწვევებით. ბილეთს არ შესახებ მინდა მეკითხა და როგორც ვიცი ძალიან დიდი მოთხოვნა ამ მოსაწვევებზე ხომ არ ჯობდა რომ ყველას მიცემოდა საშუალება? ყველას იცით რა, ყველას მაინც ვერ მიეცემოდა საშუალება. გარდა მაგისა ვფიქრობ რომ ჩვენი ტიპის ანსამბლისთვის ალბათ უფრო თეატრალური დარბაზი ალბათ უფრო მისაღები იქნებოდა ამ შემთხვევაში და ნახოთ ახლა ორ შაბათს როგორ მიიღებს ჩვენი მაყურებელი და ახლოვდება პრინციპში ჩვენ 35 წელი 2 წლის შემდეგ შეგვისრულდება და ალბათ მაგისტრის მოემზადებით და ხო რაღაც ერთგვარი ტესტი იქნება ახლა ორ შაბათი როგორ შევეყრები მე მას და როგორ შემეყრება ის მე ხო და ეს მომენტი იქნება ალბათ და ყოველ შემთხვევაში აი ესე იყო რუსთაველის თეატრიც გვინდოდა მაგრამ რაღაცნაირად იქ დატვირთული იყო უფრო თეატრი და მე აქვე მინდა ვისაგებრო შემთხვევით რომ ეს გრიბოედოვის თეატრი სცენა ჩვენ გამოგვიყო კულტურისა და ძეგლთაგების სამინისტროსთვის მადლობას ვუხდით. ძალიან დიდი მადლობა, რასფავერია თქვენი კონცერტი იმართება. ცოტა ხანში ისევ შემოგიეცდებით. კახა, ამჯერად რა სიმღერას გვიმღერებენ? ამჯერად გვიმღერებენ სიმღერას ქალაო და ყველა ლამას ქალაოს ეძღვნება. გისმენთ. She got